შემდეგი სტუმრის მრწყველა განვეწყვეთ ძალიან სუბიექტურად. ზაბა, ზაბა. ყველამ გადაწყვიტეთ, რომ სპორტის პოპულარიზაცია ნიჭიერის სცენაზე ძალიან მაგარია. მიდი! Გამიხარდა და გამიკვირდა რომ დაგინახე. Надо. Ай, არ ვიცი, იმიტომ რომ კალად ბურთელი მოქმედი უცებ ნიჭიერის დიდ სცენაზე იმას რაც ჩვენ რაც საქმე გევ, რაც მოგწოს რისკეთებად მოგწოს იმას ისაც აკეთებ. რატო მოხვედი ნიჭიერში? Ну, თავიდან ვიფიქრე რომ საქართველოში მინოდა უფრო პოპულარულ გამხდარიყო, ის რასაც მეუკეთ. Ара, კალბურთი ისეს პოპულარულია, უბრალოდ ანუ შოუს სახე რომ იმესა, როგორც ანუ ჩატენ. გადავწყვიტე რომ ალბათ ანუ ჩემი გამოსვლა ნიჭიერში, ну, ბავშვებს უფრო მეტ იმას მისცემ ასე ვთქვათ, სტიმულს, რომ თვითონაც დაუშვათ და ამუღამონ ესეთი რაღაცები, მაგრამ ახტნენ. Zogat kadri dakabuli khara tu agar. Ki, ki, ekhats vapirep ro, nu gaugzeloba strama maqoxeb da avshe chemtvis khtomats ar sheizleboda ertme ekime mitkha ro shema tsugli shedegebi gamoitsvios, mara nu imdant miqvas ro nagala tu itvalisineb. Tserlexeps. Meda sachkarits mogitane, ond kalami minda ro dagitsero. Kalams, kalams matkhovebt. Tsamekitkhav rameleks. Ну, როგორც გინდა. წამიკითხება. მარტივი სიტყვებით მეამლექს გიწერთ. რითმაკი თვითონ ყველაფერს მისდევს. ისევე როგორც დედის გინებას და ამუაზრო ცხოვრების მიზნებს. ზოგს რა აწუხებს, ზოგს ვინ აწუხებს, ზოგს ვინ მოკლავს და ვინ შეაფურთხებს. გული მერევა მათი ცხერით ამ უამრავი სიბილწის გვერდით. ამბა დაფიქრდით რა ხდება ზევით განა სინდისი სულ გაქრა თქვენში. ეს თუ ასია ღმერთს მიწერ წერილს რომ გააუქმო სამოთხე თქვენთვის. დაპირდაპირ ჩქარი რეისით გამართებით ყველანი ცეცხლში. ამა ღიმილი სადღაა თქვენში, მუჩაუჯდებით სატანას ეტლში. გამოაფსილეთ ერთმანეთი და სადაც შეცდომებს ეს როლ თქვები. ჩაქოლთ მწარედ ის განყოლება, რაც ყოველ წამში ქვეყანას ებზვის. და აღარ იყვნენ ეკლესიებში ნებით ახსავს ემრავალი მდედრნი. აღარ შევიდნენ უსუნკლენი და გასართობა სხვა დანარჩენი. ამაზრდენი ეს ყველაფერი, ნუ თუ სიყვარულს აღარ აქვს ეშხი. მინდა რომ სიმართლე მიხაროს თქვენში, მაგრამ სიკეთე გრეხია თქვენთვის. ფული და ფული, ბოზობა ბევრი. პატიოსნება უცხოა თქვენთვის. აპარტამენტობი დაღლილი ხნეშით დასვენებისთვის ქუჩაში დგებით. მე კი უბრალო კაცი ვარ ჩემთვის. სანთელს დავანთებ ვილოცებ თქვენთვის. წარე სიმართლეს ექსებად გეტყვით, რადგან იმედი სულ დადის ჩემში, რომ თვალსაღია დაუწვის მენით, კოგავ წინდება ქართველი ერი. Ჩემი დიდი მადლობა. Ухмецмет лабаром, იყავით ჩემ გაცემის სტუმარი. Когда к сумарке я